აი ეს სკრინი გამოდო დღეს რუსთავი ორმა და თავის ჭკუით მაბულინგებენ რა თან ფოტოს დაურთეს ისეთი რა ციხიდან ახალი გამოსული ვარ და კბილი მაკლია დიდი წვერი მაქვს რაღაცა ვერთობოდი რა მოკლედ ხო და ნუ ცდილობენ დამაბულინგონ არ გამოგივათ ჩემო კარგებო მაგრამ ახლა აქ ამაზე არ არის ლაპარაკი კარგია რომ ისმენთ მომისმინეთ იქნება რამე გაიგოთ და შეიგნოთ მაგ რუს პროპაგანდის თავში და ქვეყნის დაზიანებას შეეშვათ მაგრამ აქ პრობლემა იმ ხალხშია რომელიც ამ ქარდის ქვეშ წერს. ეს ხალხი რო კითხვა ესეთი ქართული იდენტობით და საქართველოს სიყვარულით არიან და გამოგაჭამენ იმას, რა ქვია, გულღვიძლს რამე რო თქვა რო კითხო. და მათთვის აბსოლუტურად უცხო ადამიანი ვარ და რო ჩაყვებით ნახავთ რა, რამდენი ზიზღის და ოღმის ფქვევა მიდის და არც ეგ არ არის პრობლემა ეხა რა მოხდა. ესე გამოურეცხეს ტვინები და ტვინის მაგივრად ბამბა უჩხრიალებთ. მაგრამ ეს ხალხი არ არის კარგად რა. ავიც აქ ჭირთ აი ესე გესმით ეგ ქართველობა, ეგ არის თქვენი ერთმანეთის გატანა და სიყვარული, ეგეთ ქვეყანაში გინდათ ცხოვრება, რომ ესე ზიზღი გჭამდეთ მეორე ქართველის. ავიც არ მგონია ახლა საინტერესო იყოს ეგრე ცხოვრება. ბედნიერება და სიხარული ჯობია, მაგრამ რა ვიცი მაგის უნარი წაგართვათ. თქვენმა ბელადმა ბორინკამ და დაფიქრდით ცოტა მეტი რავი ფიქრის უნარი თუ შეგჭათ. მაგით ეხა მე ვერაფერს ვერ დამატებთ. ნახვამდის და მადლობა.